მოგესალმებით მეგობრებო, საინვესტიციო კაპიტალში ყველა შეუძლია დააბანდოს თუ ჩვენი საერთო ხედვები, საინვესტიციო გრძელვადიანი ხედვები დაემთხვა. თქვენ მოდიხართ მცირე თანხით, აბანდებთ ჩვენ კომპანიაში საინვესტიციო კაპიტალში. საინვესტიციო კაპიტალის წილს იღებთ შესაბამისად და ჩვენ დაბანდებული თანხით ვახორციელებთ უმაგრესი ამერიკული კორპორაციების ყიდვას, რომელიც აი უნივერსში იშვიათია და ძალიან გრძელვადიანი წარმატებული ბიზნეს მოდელები აქვთ ჩვენი ხედვით და შემდეგ ნაყიდ აქციებს ვამატებთ ჩვენს პორტფელში. გვაქვს პორტფელი ძირითადად საინვესტიციო კაპიტალი შედგება პორტფელისგან. პორტფელში თავმოყრილია რამოდენიმე კომპანიის, ამერიკული კომპანიის, კორპორაციის აქციები. აქ თვითონ პორტფელი არ არის დივერსიფიცირებული, რადგან დივერსიფიცირებას არ მივესალმები და არც ვფიქრობ, რომ არის მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ რაღაც დონეზე შეიძლება ინდუსტრიებში ვარ დივერსიფიცირებული, მაგრამ ღრმა დივერსიფიკაცია, რასაც ქვია, ჩვენ არ ვახორციელებთ. მხოლოდ ვყიდულობთ უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციებს, რომლებსაც აქვს ძალიან გრძელვადიანი ზრდის და მაგარი პერსპექტივა, ასე ვთქვათ. ესე იგი, გითხარით, რომ პორტფელი არ არის დივერსიფიცირებული, საკმაოდ დიდი ზრდის პერსპექტივა. ჩვენი გათვლებით მოლოდინი არის დაახლოებით 20-25% წლიური ზრდის მომავალი ბიზნეს ციკლები მაქვს სხვადასხვაში. თქვენ თუ დაინტერესდებით, შეგიძლიათ შემოხვდეთ, დეტალურად აგიხსნით ჩვენ სტრატეგიას, თუ სად ვაბანდებთ. ჩვენ ყველა ინდუსტრიაში, რა თქმა უნდა, არ ვაბანდებთ, რამოდენიმე ინდუსტრია, რომლებიც ძალიან კარგად გვესმის. ამ ინდუსტრიებიდან ვარჩევთ ყველაზე კარგ შესაძლებლობას ამერიკული კორპორაციების სახით და შემდეგ ვამატებთ ჩვენს პორტფელში. ხარჯი არ გვაქვს, ასე ვთქვათ, საკომისიო თუ არ გავითვალისწინებთ, როდესაც ვდულობთ მცირე საკომისიოს ტრანზაქციის ხდებობაში მაქვს და შემდეგ ვამატებთ და ასე პორტფელს ვზდით ორგანულად. ჩვენი როგორც უკვე გითხარით, მოლოდინი გვაქვს დაახლოებით 25, თუმცა ეს არ არის, რა თქმა უნდა, ესე დაფიქსირებული. ჩვენ ისეთ მაგარ კომპანიებს ვარჩევთ, რომ ბევრად უკეთესი შედეგი შეიძლება მივიღოთ. 25% ვფიქრობ, საშუალოდ ეს არის ჩვენი მოლოდინი. ვფიქრობ, უმაგრესი შესაძლებლობა მაშინ, როდესაც თქვენი დრო არ იხარჯება საინვესტიციოდ. ხარჯი, როგორც გითხარით, ფაქტიურად არ გვაქვს და მთელი რესურსი, ფინანსური რესურსი მიმართულია, რომ ამერიკული კორპორაციები ვიყიდოთ. ეს არის მინდა, რომ რაღაც განსხვავებული იყოს საქართველოში, რაც ადამიანებს, საქართველოს მოქალაქეებს მიცემს საშუალებას, რომ უმაგრესი ბიზნესებში, ამერიკულ ბიზნესებში, რომლებსაც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში შეიძლება ბევრს მათგან ვიყენებდეთ, განახორციელონ ასეთ კომპანიებში ინვესტიცია ჩვენი კომპანიის მეშვეობით, ანუ ჩვენთან დააბანდებენ, მიიღებენ დაბანდების პროპორციულად, პორტფელის პროპორციულად პორტფელიდან გამომდინარე, უბრალოდ, ანუ დააბანდებთ და დაბანდებულის პროპორციულად მიიღებთ თქვენ წილს. ანუ კომპანიის ძირითადად პორტფელია და შემდეგ პორტფელიში, როგორც უკვე გითხარით, რამოდენიმე კომპანიის აქციაა თავმოყრილი. თქვენ რაღაც დონეზე რისკები შემცირებული გაქვთ იმ თვალსაზრისით, რომ მხოლოდ ერთ კომპანიაში ან ორ კომპანიაში არ გაქვთ განხორციელებული. გარდა ამის, კომპანიების შერჩევა არის ძალიან რთული, ძალიან წარმატებული ბიზნეს მოდელები რო აღმოაჩინო, იქ განახორციელო ინვესტიცია არის ურთულესი, მერწმუნეთ და თქვენ ფაქტიურად ესე უპირატეს მდგომარეობაში ხართ, იმიტომ რომ მუშაობთ თქვენთვის და მინდა რომ გრძელვადიანი კაპიტალის დამიიღონ თითოეულმა პარტნიორმა და პორტფელი გრძელვადაში იყოს ძალიან წარმატებული. ეს არის ძალიან ჩემი უზარმაზარი мотиваცია, სურვილი და მივდივართ ასე, ვფიქრობ ძალიან მაგარი პერსპექტივა. თუ დაინტერესდებით,
მოგზანდით, აგიხსნით როგორ კომპანიებში ძალიან დაბალისკიან ბიზნეს რისკებიდან გამომდინარე დაბალისკიან კომპანიებში ვახორციელებთ ინვესტიციებს და პერსპექტიულ კომპანიებში ახლა დაახლოებით ასე ვთქვათ 15 წლიანი თეორიული გამოცდილების და საკმაოდ დაახლოებით უკვე გეტყვით 13 წლიანი პრაქტიკული გამოცდილების ხარჯზე ვფიქრობ, რომ საკმაოდ მიმზიდველ კომპანიებს ვარჩევთ. პანდემიის დროსაც ჩვენურად გაიზარდა ჩვენი პორტფელი, მიუხედავად ამის, რომ მრავალი პრობლემა შეიქმნა მსოფლიოში, ჩვენი პორტფელი არის საკმაოდ მიმზიდველი, მზარდი და პარტნიორები ძალიან კმაყოფილები არიან. ეს არის შვენიერი დოლარში გვდაბანდებული ამ return-იც ანუ ამონაგები და ეს მომგებიანობა პროცენტული დოლარში მაქვს ხედველობაში ძალიან მაგარი შესაძლებლობაა ნამდვილად. არაფერი თქვენ ფაქტიურად აბანდებთ. თქვენ თუ რომ დაგებანდებინათ, ბევრმა შეიძლება თქვის მე თვითონ გავიგე თქვენ თვითონ, მაგრამ აქ არის ის ფაქტორები, გარდა იმის, რომ კომპანიის ანალიზი, შეფასება, შერჩევა უნდა იცოდეთ, გამოცდილება კიდევ ხელს მიწყობს, რომ ემოციების კონტროლი არის ძალზე მნიშვნელოვანი და ინვესტორი, ნებისმიერი ინვესტორისთვის არის ძალიან ემოციების კონტროლი. შეიძლება მშვენივრად შეაფასო, ღირებულებაც იცოდე, მაგრამ ემოციების კონტროლი არის ძალზე მნიშვნელოვანი, რადგან შეიძლება ცუდ დროს გაყიდო, ან ცუდ დროს ჩვენ არ ტრეიდერობთ, უფრო ვაბანდებთ ძალიან გრძელვადიან ბიზნესებში, სადაც ვიღებთ ჩვენ ღირებულებას, გრძელვადიანი მხედველობაში მაქვს, რომ ჩვენ როდესაც ვაბანდებთ, პირველი რამოდენიმე წლის ასეთი პროგნოზირება უკვე ასახულია და ჩვენ უფრო გრძელვადაზე ვფიქრობთ იმ ღირებულებას, bis მიღებას, რაც თვლით, რომ კომპანიას ექნება მომავალში. და ასეთია ჩვენი ხედვები. ძალიან საინტერესო შესაძლებლობაა ნამდვილად, მოგზანდით და დეტალურად გავიაროთ ნებისმიერი შესაძლებლობა. თქვენ გექნებათ კომპანიის წილი, საინვესტიციო კაპიტალის, გექნებათ კონტროლიც, რეპორტებს რა თქმა უნდა ყოველთვიურად მიიღებთ ჩვენი პორტფელის მდგომარეობის შესახებ. ყველანაირად მაგარი შესაძლებლობა, რა ვიცი, გადაწყვეტეთ. ვფიქრობ, რომ ნებისმიერ ადამიანს არა მხოლოდ საქართველოში საერთოდ ქონების რაღაც დონეზე დივერსიფიცირება უნდა კონდეს, შესაძლოა რაღაც ნაწილი კონდეს დაბანდებული, ვთქვათ, უძრავ ქონებაში, რაღაც ნაწილი შეიძლება ბანკშიც ანაბარზე აქვს, რაღაც ნაწილი სხვადასხვა მიმართულებით, შეიძლება ზოგს ოქროც აქვს, არ ვიცი, რაღაც ნაწილი ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება თქვენი ქონების რაღაც დონეზე დივერსიფიცირებისთვის, რადგან სხვადასხვა შემოსავლის წყარო რომ მიიღოთ, ასეთ პორტფელში, რაც პირდაპირ ამერიკულ კომპანიებშია ჩვენი ფინანსური რესურსი მთლიანად აქციებში დაბანდებული და ძალიან ვფიქრობ, რომ მიმზიდველია. ვფიქრობ, ძალიან გრძელვადაზე იქნება მშვენიერი შედეგები უდიდესი ალბათობით, ამას ვხედავთ და ასე მივყვებით ჩვენს სტრატეგიას და ვეძებთ კარგ ადამიანებს, ვისაც დაინტერესებს ჩვენი სტრატეგია და გახდებიან ჩვენი პარტნიორები, გრძელვადიანი პარტნიორები. თუმცა გრძელვადას რო ვახსენებ, ეგ არნიშნავს, რომ მხოლოდ გრძელვადაზე მაქვს მომგებიანობა მიღებული, იმიტომ აქციის რო ყიდულობ შეიძლება მეორე წუთიდან უკვე მოგება კონდეს. ჩვენ არ ტრეიდერობთ, რაღაცა დავხტუნავთ, ასე თქვა, სხვადასხვა ინდუსტრიებში და სხვადასხვა კომპანიებში და რაღაცა აქცია ასე წარმოიდგენა რაღაც ვირტუალური, ჩვენ ბიზნესებში ვაკეთებთ ინვესტიციას, როგორც თქვენ მაგალითად, როდესაც ბიზნესი იწყებთ მაგალითად და გჭირდებათ საკმაოდ დიდი კაპიტალი, ყველაფერი დაახლოებით 3 წელი საკმაოდ რთული იქნება ბიზნესს სამუშაო. თქვენ ხო აბანდებთ, ჩვენს ბიზნესში ვაბანდებთ, თუმცა სამფორმით ვაბანდებთ ბიზნესში. ეს არის სტრატეგიის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომ ასეთი ხედვა გქონდეს ჩვენს მომავალ პარტნიორს. დიდი მადლობა, თუ დაინტერესდებით, დამიკავშირდით, მომწერეთ, ნებისმიერ თქვენ კითხვას გავცემ პასუხს და დარწმუნდებით, რომ რეალური შანსია ძალიან კარგი შესაძლებლობა იქნება თქვენთვის. დიდი მადლობა, კარგად ზამდებოდეთ. ნახვამდის.